მოგესალმებით მეგობრებო, მე მქვია ვიქტორია, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება აქ და მოდით ვნახოთ რა მესიჯი აქვს სამყაროს თქვენთვის ახლა. პირადი კონსულტაციის მსურველებმა მომწერეთ პირადში და მოდით ვნახოთ, შეხედეთ ორაკულის არკანებს, ერთი სული აქვთ, როდის გადმოგცემენ ინფორმაციას. რა მესიჯი აქვს სამყაროს თქვენთვის? აბა ვნახოთ. მესიჯი კი ასეთია. პირველ რიგში თქვენი მთავარი გასაღები ცხოვრების ამ ეტაპზე არის ადამიანებთან კომუნიკაცია და სოციალიზაცია. კარგი იქნება თუ თქვენ მეტად იმუშავებთ საკუთარ თავზე ამ კუთხით, განსაკუთრებით ეს აქტუალური არის მათთვის, ვისაც უჭირს ხოლმე სოციუმში ადაპტაცია, ადამიანებთან კომუნიკაცია, ხო? აღსანიშნავი არის ისიც, რომ გასაგებია, რომ ადამიანების უმეტესობა ხშირად არის ორპირი, ყალბი და ასე შემდეგ და რა თქმა უნდა, თქვენ არავითარ შემთხვევაში არ უნდა იყოთ ასეთი, მაგრამ აი გჭირდებათ რა მეტი კომუნიკაცია. და პლუს ამასთან ერთად ადამიანებთან კომუნიკაციების მეშვეობით თქვენ ცხოვრების ამ ეტაპზე, ახლო მომავალში განსაკუთრებულად, მკვეთრად მიიღებთ რაღაც გარკვეულ მესიჯებს სამყაროსგან. დიდი შანსია ასევე იმისა, რომ მაგალითად ვინმე ახლო მეგობრისგან, ახლო ადამიანისგან რაღაც ისეთი ძალიან საინტერესო და თვითშემეცნებითი ინფორმაცია მიიღოთ. მაგალითად, მეგობარმა დაგისვათ რაღაც ისეთი შეკითხვა, რომელიც სიღრმისეულად დაგაფიქრებთ, ხო, რაღაც კონკრეტულ საკითხებზე ან რაღაც მსგავსი. ასევე მესიჯი არის ასეთი, რომ გჯეროდეს დაუჯერებლის. მეგობრებო, სამყაროში შეუძლებელი ნამდვილად არაფერი არ არის. ამის შესახებ დაურწმუნებულ ვარ არაერთხელ და გავუშვით ნეგატივი. მესმის ბევრად უფრო მარტივი არის ეს თქვა, ვიდრე გააკეთო, მაგრამ დროა ნეგატივი, დროა თქვენი ტრავმები, წარსული ნეგატივი გაუშვათ თქვენი რეალობიდან. დამიჯერეთ თქვენ ეს 100%-ით გამოგივათ. სამყარო კი თქვენს გვერდით არის. დაგემშვიდობებით, ნახვამდის.